გავაგზავნოთ საუბარი თემაზე, უნდა გამოვიყენოთ თუ არა სახელი იეჰოვა ახალ აღთქმაში. მოდი გავაგზავნოთ ისევ იეჰოვას მოწმეთა მიერ გამოქვეყნებულ ჟურნალ გამოიღვიძეთში, კონკრეტულად ეს არის 2008 წლის 8 იანვრის ნომერი 18-23 გვერდებზე გამოქვეყნებული სტატია, უნდა გამოვიყენოთ თუ არა სახელი იეჰოვა ახალ აღთქმაში. და ასეთი ქვესათაური აქვთ იეჰოვას სახელის მოხმობა. წმინდა წერილები თვითონვეა იმის უდავო მოწმე, რომ ადრეული ქრისტიანები იყენებდნენ ღვთის სახელს იეჰოვას თავიანთ ხელნაწერებში. განსაკუთრებით კი მაშინ, როცა ციტირებდნენ ძველი აღთქმიდან. ანუ ზოგადადაც იყენებდნენო და განსაკუთრებით კი იმ ადგილებში იყენებდნენო, როდესაც ძველი აღთქმიდან ციტირებდნენ. ესე იგი, საიდან დაასკვნეს მათ ის, რომ ზოგადადაც იყენებდნენ ქრისტიანები თავიანთ ხელნაწერებში სახელი იეჰოვას, ეს გაუგებარია. ამგვარად არსებობს იმის საფუძვლიანი მტკიცება, რომ ბიბლიის ახალი ქვეყნიერების თარგმანში ქრისტიანულ ბერძნულ წერილებში აღდგენილიყო ღვთის სახელი იეჰოვა. ჩვენ წინა საუბარში აღვნიშნეთ, რომ მოციქულები იყენებდნენ სეპტუაგინტას. ანუ ძველი აღთქმის ბერძნულენოვან ხელნაწერებს, სადაც სახელი იეჰოვა გამოყენებული არ არის. იმ ადგილებში, საიდანაც ციტირება ხდება ახალ აღთქმებში. ხოლო იეჰოვას მოწმეები მაინც აცხადებენ, რომ ამგვარად არსებობს იმის საფუძვლიანი მტკიცება, რომ ბიბლიის ახალი ქვეყნიერების თარგმანში, ანუ ახალი ქვეყნიერების თარგმანი ეს არის იეჰოვას მოწმეთა მიერ გადამუშავებული და გადმოთარგმნილი ბიბლია. ქრისტიანულ ბერძნულ წერილებში, ანუ მათი ბიბლიის ახალი აღთქმის ნაწილში აღდგენილიყო ღვთის სახელი იეჰოვა. ანუ აღდგენილიყო მიანიშნებს იმაზე, რომ თურმე ვიღაცეებმა ეს ღვთის სახელი ამოიღეს, ანუ თურმე თავიდან დაწერილი იყო მოციქულების მიერ. შემდგომ ვიღაცეებმა, საშინელმა დამნაშავეებმა ამოიღეს ეს ღვთის სახელი და ახლა იეჰოვას მოწმეები ესარჩლებიან თურმე ღვთის სახელს და ამიტომ მათ მე-20 საუკუნეში გადაწყვიტეს, რომ აღდგენილიყო ეს სახელი ახალ აღთქმაში. შემდეგი აბზაცი. რატომ არის მნიშვნელოვანი თქვენთვის ამ ყოველივეს ცოდნა? ებრაული წერილების ციტირებისას მოციქულმა პავლემ რომში მცხოვრებ ქრისტიანებს შეახსენა. ყოველი, ვინც იეჰოვას სახელს უხმობს, გადარჩება. ანუ მოწმეები აცხადებენ, რომ იეჰოვას სახელის მოხმობა აუცილებელია იმისათვის, რომ გადარჩევა. და პავლე მოციქულიც ამაში ახსენებდაო, რომში მცხოვრებ ქრისტიანებს, რომ მოუხმეთო იეჰოვას სახელს, თორემ ვერ გადარჩებითო. შემდეგ კი იკითხა, ანუ იგივე პავლე მოციქულმა, როგორც მოწმეები წერენ. როგორ მოუხმონ მას, ვინც არ ირწმუნეს? ან როგორ ირწმუნონ ის, ვის შესახებაც არ სმენიათ? და მერე მოჰყავთ რომაელთა მე-10 თავის მე-13-მე-14 მუხლები და იოელის მე-2 თავის 32 მუხლი. ბიბლიის ის თარგმანები, რომლებიც სათანადო ადგილას იყენებს ღვთის სახელს, დაგეხმარებათ, რომ ღმერთს დაუახლოვდეთ. ჩვენთვის მართლაც დიდი პატივია, რომ ვიცოდეთ ღვთის სახელი და ღმერთს საკუთარი სახელით იეჰოვათი უხმობდეთ. ანუ თურმე არსებობს ბიბლიის ისეთი თარგმანები, სადაც ასე ვთქვათ, ღვთის სახელი არ გამოიყენება და იეჰოვას მოწმეები იყენებენ თურმე ღვთის სახელს და თუ მათ ბიბლიას გამოიყენებთ, ეს დაგეხმარებათ, რომ ღმერთს დაუახლოვდეთ. და ჩვენთვის დიდი პატივია, რომ ვიცოდეთ ღვთის სახელიო და ღმერთს თავისი საკუთარი სახელით იეჰოვათი უხმობდეთო. ანუ ძირითადად მსჯელობა მიდის რომაელთა მე-10 თავის მე-13 მუხლზე, სადაც იეჰოვას მოწმეთა თავგამოდებული მტკიცებით პავლე მოციქულმა ამ ადგილზე გამოიყენა თურმე იეჰოვა. მოდით ნახოთ, რამდენად
შეიძლება რომ სწორი იყოს იეჰოვას მოწმეთა ეს განცხადება. უნდა გამოვიყენოთ თუ არა იეჰოვა რომელთა მეათე თავის მე-13 მუხლში. რადგან ყოველი ვინც უფლის სახელს მოუხმობს გადარჩება და აშკარაა რომ ციტირება ხდება იოელის მეორე თავის 32 მუხლიდან, სადაც ძველ აღთქმაში ამ ადგილზე ეწერა იეჰოვა, ხოლო მისი ციტირების დროს გასარკვევი გვაქვს ახლა ჩვენ, რა პავლე მოციქული გამოიყენებდა თუ არა აქ იეჰოვას თუ შესაძლოა მას გამოეყენებინა უფალი. პირველ რიგში მინდა სანამ კონტექსტის განხილვაზე გადავიდოდე, აღვნიშნო ის, რომ ჩვენ პირველ ნაწილში ვნახეთ რამდენიმე მუხლი, სადაც პავლე მოციქულმა და სხვა მოციქულებმაც ძველი აღთქმიდან ციტირების დროს, იმ ადგილების ციტირების დროს, სადაც გამოყენებული იყო იეჰოვა, მათ გამოიყენეს ან უფალი, ან პირდაპირ ქრისტე ჩაწერეს იეჰოვას ნაცვლად. ამიტომ სავსებით დასაშვებია, რომ ამ ადგილზე პავლე მოციქულს გამოეყენებინა უფალი. ანუ თუ ვიტყვით, რომ ამ ადგილზე უფლის სახელის მოხმობაზეა, ანუ ქრისტეს სახელის მოხმობაზეა საუბარი, ხო? დიდი დანაშაული და მიუტევებელი ცოდვა არ იქნებოდა. მაგრამ მოდი ახლა თვითონ კონტექსტს დავუკვირდეთ და ვნახოთ იეჰოვას სახელის მოხმობაზე ამახვილებს პავლე მოციქული ყურადღებას თუ იესოს სახელის მოხმობაზე. მოდი დავიწყოთ, ეს არის რომაელთა მე-10 თავი, მაგრამ დავიწყოთ რომაელთა მე-9 თავის 29 მუხლიდან. მაშინ რა ვთქვათ, წარმართებმა რომლებიც სიმართლეს არ მისდევდნენ, მიიღეს სიმართლე რწმენისგან. ხოლო ისრაელმა, რომელიც სიმართლის რჯულს ეძიებდა, ვერ მიაღწია სიმართლის რჯულს. რატომ? იმიტომ რომ რწმენაში კი არ ეძებდა, არამედ რჯულის საქმეებში შებრკოლდნენ შებრკოლების ქვაზე. ანუ ებრაელები დაბრკოლდნენ დაბრკოლების ქვაზე. როგორც წერია, აჰა, დაუდებს სიონში შებრკოლების ქვას და წატყუების კლდეს და ყოველი ვისაც წამს იგი არ შერცხვება. ანუ პავლე მოციქული თავიდანვე მსჯელობას ავითარებს რაზე, რომ ისრაელმა სიმართლეს ვერ მიაღწია, იმიტომ რომ ის რჯულისკენ ისწრაფოდა და არა იესოსკენ. რომ კანონის დასასრული არის ქრისტე, იმისთვის რომ სიმართლე ჰქონდეს ყველას, ვისაც ქრისტეს ისწამს და შესაბამისად ვინც ქრისტეს მოუხმობს. შემდგომ ხოლო ისრაელი დაბრკოლდა და რატო დაბრკოლდა? მიზეზსაც ამბობს პავლე მოციქული, იმიტომ რომ მან ფეხი წამოჰკრა დაბრკოლების ლოდს, ანუ ქრისტეს. ქრისტე არ ირწმუნა ისრაელმა და სწორედ ამაში დაბრკოლდა, ხო? ანუ პავლე მოციქული ყურადღებას ამახვილებს აქ რომაელთა 29 და 33 მუხლებში ყურადღებას ამახვილებს სწორედ ქრისტეზე. აი მე-4 თავი ვნახოთ. ვინაიდან ქრისტეა რჯულის დასასრული ყველა მორწმუნის გასამართლებლად. ანუ იმისათვის რომ ყველა მორწმუნე და მათ შორის ისრაელიც გამართლებულიყო, მათ ქრისტე უნდა მიეღოთ. ანუ ქრისტეს შესახებ სახარება მათ უნდა მიეღოთ, იმისათვის რომ ისინი გამართლებულიყვნენ. მოსე რჯულის სამართლიანობაზე წერს, ანუ რომაელთა მე-10 თავის მე-5 მუხლს ვკითხულობთ ახლა. მოსე რჯულის სამართლიანობაზე წერს, რომ მისი შემსრულებელი კაცი მისით იცოცხლებს, ხოლო რწმენის მიერი სამართლიანობა ასე ამბობს: ნუ იტყვი შენს გულში ვინ ავა ზეცაში. ესე იგი ქრისტეს ჩამოსაყვანად. ან და ვინ ჩავა უფსკრულში, ესე იგი ქრისტეს მკვდრეთით აღსადგენად, ამოსაყვანად. მაგრამ რას ამბობს იგი? ახლოა შენთან სიტყვა შენს ბაგეში და შენს გულში. ესე იგი რწმენის სიტყვა, რომელსაც ქადაგებთ. ანუ რა სიტყვას ქადაგებდნენ და ვის რწმენაზე ქადაგებდნენ? იესო ქრისტეს რწმენის სიტყვას ქადაგებდნენ. ხო, მოწაფეები. და შემდგომ მე-9 მუხლი. იმიტომ რომ თუ შენი ბაგით აღიარებ, რომ იესო უფალია და შენი გულით ირწმუნებ, რომ ღმერთმა აღადგინა მკვდრეთით, გადარჩები. ანუ პავლე მოციქული გადარჩენის პირობად რომაელთა მე-10 თავის მე-9 მუხლში რას ასახელებს? იეჰოვა ირწმუნე და გადარჩებიო თუ ქრისტეს რწმენაზე ლაპარაკობს პავლე მოციქული. მოდი გავიმეოროთ ეს მუხლი. იმიტომ რომ თუ შენი ბაგით აღიარებ, რომ იესო უფალია და შენი გულით ირწმუნებ, რომ ღმერთმა აღადგინა მკვდრეთით,
გადარჩები. ანუ გადარჩენის პირობა არის, რომ აღიარო იესო, როგორც შენი უფალი, ირწმუნო იგი გულით და ირწმუნო რომ ღმერთმა აღადგინა იგი მკვდრეთით. ანუ ბაგით აღიარო იესო რომ შენი უფალია, ამ შემთხვევაში საუბარია სწორედ იესოსადმი რწმენაზე და იესოს სახელის მოხმობაზე. მეათე მუხლი, ვინაიდან გულით წამთ სიმართლე, ხოლო ბაგით აღიარებენ გადასარჩენად. ანუ პავლე მოციქული იმაზე ამახვილებს, რომ თანო ქრისტესო თუ გულითო იწამებო, ბაგითაც უნდა აღიარო, რომ ქრისტე შენი უფალიაო, რომ გადარჩენო. ანუ გადარჩენის პირობა, რომელთა მეათე თავის, მე-9 და მე-10 მუხლების მიხედვით არის ქრისტე. და რომელთა მე-9 თავის 29 მუხლიდან დაწყებული, პავლე მოციქული სწორედ ლაპარაკობს იმაზე, რომ ისრაელი დაბრკოლდა ქრისტეზე და ვერ მიაღწია სიმართლეს იმის გამო, რომ მან ქრისტე არ იწამა. ხოლო ჩვენ კი ქადაგებთო რწმენის სიტყვასო ქრისტეზეო და შემდგომ ამბობს, რომ იმისთვის რომ გადარჩე, შენი ბაგით უნდა აღიარო, რომ იესო უფალია და შენი გულით ირწმუნო, რომ ის ღმერთმა აღადგინა მკვდრეთით. ვინაიდან გულით წამთ სიმართლე, ხოლო ბაგით აღიარებენ გადასარჩენად. ანუ იმისათვის რომ გადარჩე, შენი რწმენა იესო ქრისტესადმი ბაგითაც უნდა აღიარო. რადგან წერილი ამბობს, არც ერთი მისი მორწმუნე არ შერწხვება. ანუ პავლე მოციქული აქ ლაპარაკობს, იყენებს კავშირს რადგან. ანუ რადგან კავშირი პავლე მოციქულს სჭირდება მანამდე ნახსენები არგუმენტის დასამაგრებლად. მანამდე ნახსენები არგუმენტის მხარდასაჭერად. და მე უკვე ციტატა მოხავს ესაიას 22 თავიდან. რადგან წერილი ამბობს, არც ერთი მისი მორწმუნე არ შერწხვება. ანუ შერწხვენა რას გულისხმობს, რომ არც ერთი მის მორწმუნეს, ხომ, გადარჩენის იმედი არ გაუწბილდება. და გადარჩენა მოდიოდა მე-9 და მე-10 მუხლების მიხედვით იესო ქრისტეს რწმენისა და რწმენიდან და მოხმობიდან. ანუ არც ერთი მისი მორწმუნე არ შერწხვება, ამ შემთხვევაში კონტექსტიდან გამომდინარე, ცხადია რომ იგულისხმება, რომ არც ერთი ქრისტეს მორწმუნე არ შერწხვება. ამაში არ არის განსხვავება იუდეველსა და წარმართს შორის, ვინაიდან ერთი უფალი არის ყველაზე. ის უხვია ყველასთვის, ვინც მას მოუხმობს. ანუ პავლე მოციქული უკვე საუბრობს იმ პიროვნებაზე, ვის მიერაც მოხდა შერიგება იუდეველებსა და წარმართებს შორის. ვისი მეშვეობითაც იუდეველები და წარმართები თანაბარნი გახდნენ და მათ შორის განსხვავება მოისპო. ანუ ამაში არ არის განსხვავება იუდეველსა და წარმართს შორის. ანუ იუდეველიც გადარჩებოდა ქრისტეს მოხმობით და წარმართიც გადარჩებოდა ქრისტეს მოხმობით. ვინაიდან ერთი უფალი არის ყველაზე, ის უხვია ყველასთვის, ვინც მას მოუხმობს. აქ უკვე ძალიან კრიტიკულ ადგილზე მოვდივართ უკვე. ის უხვია ყველასთვის, ვინც მას მოუხმობს. ანუ ჯერ ერთი რომ მთელი წმინდა წერილი ლაპარაკობს იმაზე, რომ ქრისტემ დაანგრია ზღუდე ისრაელსა და წარმართებს შორის, რომ ქრისტეში განსხვავება არ არის, ბერძენი ხარ, სკვითი ხარ, ბარბაროსი ხარ თუ ვინ ხარ. ვინაიდან ყველა ადამიანი ქრისტეში გამართლდება და მიიღებს გადარჩენას, თუ ირწმუნებს მას და მოუხმობს მის სახელს. და შემდგომ ის უხვიაო ყველასთვის, ვინც მას მოუხმობს. ეხლა მოწმეები შეიძლება შემოგვედავონ, რომ აქ აშკარად იეჰოვა იგულისხმებაო, იმიტომ რომ იეჰოვა არისო უხვიო. ნახოთ წმინდა წერილი სიუხვე და უხვიწყალობა დაკავშირებული არის თუ არა იესო ქრისტესთან და ზოგადად სიცოცხლე დაკავშირებული არის თუ არა მისი სახელის მოხმობასთან. მოდი რამდენიმე ადგილი ვნახოთ. გალატელთა მე-3 თავის 22 მუხლში ვკითხულობთ. არ არსებობს არც იუდეველი, არც მონა და არც თავისუფალი, არც კაცი და არც ქალი, რადგან თქვენ ყველანი ერთნი ხართ ქრისტე იესოში. და აქ პავლე მოციქული, როდესაც რომელთა მე-10 თავის
მე-11-12 მუხლებში საუბრობდა, არც ერთი მისი მორწმუნე არ შეცხვება და ამაში არ არის განსხვავება იუდეველებსა და წარმართებს შორის, ვინაიდან ერთი უფალი არის ყველაზეო, სწორედ გალატელთა მესამე თავის 22 მუხლიდან ხედავთ, რომ ამ შემთხვევაში საუბარია ქრისტეზე. არ არსებობს არც იუდეველი, არც მონა და არც თავისუფალი, არც კაცი და არც ქალი, რადგან თქვენ ყველანი ერთნი ხართ ქრისტე იესოში. ამიტომ მე-12 მუხლში, რომ ვინაიდან ერთი უფალი არის ყველაზეო და განსხვავება იუდეველსა და წარმართებს შორის არ არისო, აშკარაა, რომ ქრისტე არის ის ერთი უფალი, რომელშიც განსხვავება, ანუ ქრისტეში განსხვავება არ არის, ვინ ხარ, იუდეველი ხარ თუ წარმართი. ის უხვია ყველასთვის, ვინც მას მოუხმობს. ახლა არის თუ არა ქრისტე უხვი ყველასთვის, ვინც მას მოუხმობს. ანუ იმდენად უხვია თუ არა იესო ქრისტე, რომ ყველა ვინც მას მოუხმობს, გადარჩეს. მოდით ნახოთ რამდენიმე მუხლი. იოანეს მესამე თავის მე-16 მუხლი ვნახოთ. ყველას, ვინც მას ირწმუნებს, საუკუნო სიცოცხლე აქვს. ანუ იოანეს მესამე თავის მე-16 მუხლი. ყველას, ვინც მას ირწმუნებს და იოანე ამ შემთხვევაშიც ქრისტეს გულისხმობს, ხო? ყველა ვინც იესოს ირწმუნებს, საუკუნო სიცოცხლე აქვს. იოანეს მე-20 თავის 21 მუხლში, ბოლო ერთ-ერთი დასკვნითი მუხლია ეს იოანეს სახარების წერია. ესენი დაიწერა, რათა ირწმუნოთ, რომ იესო არის ქრისტე, ღვთის ძე და რწმენით ჰქონდეთ სიცოცხლე მისი სახელით. ანუ იოანე მოციქული სიცოცხლის, ანუ რწმენით სიცოცხლის მიღებას უკავშირებს ქრისტეს სახელს. რომ ქრისტეს სახელის მორწმუნე და ის, ვინც ქრისტეს სახელს უხმობს, მიიღებს სიცოცხლეს რწმენის მეშვეობით. ანუ ქრისტე იმდენად უხვია, რომ ყველა, ვინც მის სახელს მოუხმობს, გადარჩება. ყველა, ვინც მის სახელს მოუხმობს, მიიღებს სიცოცხლეს. ნახოთ აგრეთვე იოანეს სახარება მე-10 თავის მე-9 მუხლები. მე კარი ვარ, ვინც ჩემით შედის, გადარჩება. მე იმისთვის მოვედი, რომ ცხვარს სიცოცხლე ჰქონდეს, თანაც უხვად. მე იმისთვის მოვედი, რომ ცხვარს სიცოცხლე ჰქონდეს, თანაც უხვად. ანუ სიუხვე და უხვიწყალობის მოცემა, სიცოცხლის მოცემა იესოსაც შეუძლია. ამიტომ მას მხოლოდ იეჰოვას ვერ დაუკავშირებთ. გავაგზავნოთ რომაელთა ამ შემთხვევაში იეჰოვა ვიგულისხმე როგორც მამაღმერთი, ვინაიდან მოწმეები აცხადებენ, რომ იეჰოვა მხოლოდ მამაღმერთს ნიშნავს. გავაგზავნოთ რომაელთა მე-14 მუხლი. მე-13 თავში წერია, რადგან ყოველი ვინც უფლის სახელს მოუხმობს, გადარჩება. ანუ ის უხვია ყველასთვისო, მე-12-ში წერია, ვინც მას მოუხმობსო და რადგან ყოველი ვინც უფლის სახელს მოუხმობს, გადარჩება. ანუ უფალი უხვი იმით არის, რომ ყველა გადარჩება, ვინც მის სახელს მოუხმობსო. ხო? თან აქ გამოყენებული არის კავშირი რადგან, ანუ პავლე მოციქული რადგანს იყენებს მანამდე ნათქვამის მხარდასაჭერად, მანამდე ნათქვამის დასამტკიცებლად და გასამაგრებლად. ანუ მანამდე ის რასაც ლაპარაკობს, ხო? შემდგომ იოველ წინასწარმეტყველიდან მოყავს ციტატა, რომ რასაც მე ვლაპარაკობ, ეს რომ მართალიაო, იქიდან დასტურდებაო, რომ იოველი ამის შესახებ ამბობსო. და მოყავს, რომ ყოველი ვინც უფლის სახელს მოუხმობს, გადარჩება. ანუ პავლე მოციქული მანამდე საუბრობს, რომ იმისათვის რომ გადარჩე, უნდა ირწმუნო ქრისტე და ბაგით აღიარო ესო. და ეს რომ ასიაო და ეს რომ ყველაო, ვინცო უფალს მოუხმობს, გადარჩებაო, ხო? ქრისტეს მოუხმობს, გადარჩებაო. დასტურდებაო იოველის მეორე თავის 32 მუხლით და ციტირებს, რადგან ყოველი ვინც უფლის სახელს მოუხმობს, გადარჩება. მაგრამ იეჰოვას მოწმეებს თავიანთი ბიბლიის თარგმანში ამ ადგილზე უწერიათ, რადგან ყოველი ვინც იეჰოვას სახელს მოუხმობს, გადარჩება. და მათი არგუმენტი ის არის, რომ რადგან პავლე მოციქული იოველიდან წინასწარმეტყველებს, აბაო იეჰოვასო ხო არ ამოიღებდაო და ამ ადგილზეო უფალს ხო არ ჩაწერდაო. ჩვენ პირველ ნაწილში ამ საუბრისა რამდენიმე მუხლი ვნახეთ, სადაც პავლე მოციქული სწორედაც რომ იეჰოვას ამოიღებს და მის ნაცვლად ქრისტეს ან უფალს ჩასვავს. სხვა მოციქულებიც ასე აკეთებენ. ასე რომ თავგამოდებით ვერავინ ვერ დაამტკიცებს იმას, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება. ამიტომ იეჰოვას მოწმეთა ეს არგუმენტი, რომ აქაოდა ძველი აღთქმიდან არის ციტირება, არ ნიშნავს მაინც და მაინც იმას, რომ აუცილებლად იეჰოვა გამოიყენა პავლე მოციქულმა რომაელთა მე-10 თავის მე-13 მუხლში. მოდი გავაგზავნოთ მე-14 მუხლი, ნახოთ რა წერია. მაგრამ როგორ მოუხმონ მას,
ვისიც არ ირწმუნეს. ვინ არ ირწმუნა? ისრაელმა ვინ არ ირწმუნა? ისრაელმა სწორედაც რომ იესო არ მიიღო. და პავლე სწორედ იესოს რწმენაზე საუბრობს, იმისათვის რომ ისრაელი გამართლებულიყო, მას იესო უნდა მიიღო და იესო უნდა ერწმუნა. მაგრამ როგორ მოუხმოდ მას, ვისიც არ ირწმუნეს? როგორ ირწმუნონ ვისედაც არ სმენიათ? ვისზე არ სმენიათ? რა თქმა უნდა, იესო ქრისტეს შესახებ. როგორ მოისმინონ ქადაგებლის გარეშე? ვისზე ქადაგებდნენ ქადაგებლები? ქრისტეზე. და როგორ იქადაგონ თუ წარგზავნილები არ არიან, როგორც წერია, რა მშვენიერია სიკეთის მახარებელთა ფერხნი. და აი მოდი ვნახოთ შემდგომი მე-16-მე-17 მუხლები. მაგრამ ყველა როდი მისმინა სახარება, რადგან ესაია ამბობს, უფალო ვინ ირწმუნა ჩვენგან მოსმენილი? და მე-17 მუხლში ნახეთ პავლე მოციქული როგორ შეჯამებას აკეთებს. ამრიგად რწმენა მოსმენისაგან, ხოლო მოსმენა ქრისტეს სიტყვისაგან. წმენა მოდიოდა ქრისტეს შესახებ სიტყვის, ანუ სახარების მოსმენისაგან. და ეს სწორედ აუცილებელი იყო იმისათვის, რომ ისრაელს და სხვა ერებსაც ერწმუნათ ქრისტე, მოეხმოთ მისი სახელისთვის და გადარჩენილიყვნენ. აი, მთელი კონტექსტი ლაპარაკობს რაზე, რომ იმისათვის, რომ არ დაბრკოლდე, ქრისტეს უნდა მოუხმო. იმისათვის, რომ სიმართლეს მიაღწიო, ქრისტეს უნდა მოუხმო. ქრისტე უნდა ირწმუნო. ანუ იმისათვის, რომ არ დაბრკოლდე, ქრისტე უნდა ირწმუნო. იმისათვის, რომ სიმართლეს მიაღწიო, ქრისტე უნდა ირწმუნო, იმიტომ რომ სიმართლე მხოლოდ რწმენის მეშვეობით არის შესაძლებელი. იმისათვის, რომ მოისმინო სახარება, ქრისტეს შესახებ სახარება უნდა მოისმინო და იმისათვის საერთოდ რომ გადარჩე, ქრისტეს შესახებ ქრისტე უნდა ირწმუნო, რომ გადარჩე, ვინაიდან პირდაპირ წერია მე-9 მუხლში, რომაელთა მე-10 მუხლში. იმიტომ რომ თუ შენი ბაგით აღიარებ, რომ იესო უფალია და შენი გულით ირწმუნებ, რომ ღმერთმა აღადგინა, იგი ყდრეთით გადარჩები. ანუ პავლე მოციქული საუბრობს ქრისტეზე, მთელი მსჯელობა მიყავს ქრისტეზე, იმისათვის რომ სიმართლედ ჩაგეთვალოს შენი რწმენა, ქრისტე უნდა ირწმუნო, იმისათვის რომ გადარჩე, ქრისტე უნდა ირწმუნო და მე ვინაიდანო დაწერილია რომ ყოველი ვინც იეჰოვას სახელს მოუხმობს გადარჩებაო. აი პავლე მოციქული აქ იეჰოვას ჩაწერდა. დაახლოებით აი როგორი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ ახლა რომ ახლა არც ერთი წამლის რეკლამას არ ვაკეთებ ან ანტირეკლამას, მაგრამ უბრალოდ მაგალითისთვის მომყავს. აი ესე რო ავიღოთ რომ თუ თავი გტკივა გამოიყენე მიიღე კამელინი. თუ ყური აქტკივდა გამოიყენე კამელინი. თუ თვალებმა შეგაწუხა დალიე კამელინი. თუ მუცელი აქტკივდა, თუ კბილი აქტკივდა, თუ ფეხი აქტკივდა, გამოიყენე კამელინი. ან საერთოდ ცუდად რომ გახდი და გინდა რომ კარგად გახდე, გამოიყენე კამელინი, ვინაიდან დაწერილია რომ ყოველი ვინც ლეომიცეტინს მიიღებს, კარგად გახდება. ანუ იეჰოვას მოწმეთა მსჯელობა არის დაახლოებით ასეთი. რომ პავლე მოციქული საუბრობს გადარჩენაზე, რომ იმისათვის რომ სიმართლეში ჩაგეთვალო შენი რწმენა, ქრისტეს უნდა მოუხმო, ქრისტე უნდა ირწმუნო, იმისათვის რომ არ დაბრკოლდე, ქრისტე უნდა ირწმუნო, იმისათვის ვინაიდან ყველა ვინც ქრისტეს სახელს მოუხმობს, გადარჩება. და მე წერია, ვინაიდან ყველა ვინც იეჰოვას სახელს მოუხმობს, გადარჩებაო, ასე უწერიათ თავიანთ ბიბლიაში. არასწორია ეს. მთელი კონტექსტი საუბრობს იესო ქრისტეზე და იესო ქრისტეს სახელის მოხმობას. გარდა ამისა, მთელი ახალი აღთქმა სავსეა ისეთი ადგილებით, სადაც გადასარჩენად, სწორედ რომ ქრისტეს სახელის მოხმობაზეა ყურადღება გამახვილებული და მე მინდა მოციქულთა საქმეებიდან მე-4 თავის მე-12 მუხლი მოვიყვანო, ნახოთ რას ამბობს პეტრე მოციქული. ვის სახელს უნდა მოუხმოთ იმისათვის რომ გადავრჩეთ? ქრისტეს სახელს, იესოს სახელს თუ იეჰოვას სახელს? მოციქულთა საქმეები მე-4 თავის მე-12 მუხლი. სხვა არავისში არ არის ხსნა, რადგან არ არსებობს ცის ქვეშ ადამიანებისთვის მიცემული სხვა სახელი, რომლითაც გადავრჩებით. და პეტრე მოციქული ქადაგებს ქრისტეზე. ანუ ის თავის მსმენელს ეუბნება, რომ კაცობრიობისთვისო
არ არსებობს ქრისტეს სახელის გარდაო, იესოს სახელის გარდა სხვა სახელი, რომლითაც ვინმე გადარჩებაო. კიდე გავიმეორებ ამბობს, სხვა არავისში არ არის ხსნა, რადგან არ არსებობს ცის ქვეშ ადამიანებისთვის მიცემული სხვა სახელი, რომლითაც გადავრჩებით. საქმეების მეოთხე თავის მე-12 მუხლი გამორიცხავს ქრისტეს სახელის გარდა სხვა რომელიმე სახელის მოხმობას გადასარჩენად. ქრისტეს სახელის მოხმობა საკმარისია იმისათვის, რომ ადამიანი გადარჩეს. გარდა ამისა, რომელთა მე-9 თავის 30 მუხლიდან დაწყებული მთელი კონტექსტი ქრისტესადმი რწმენაზე და მისი სახელის მოხმობაზე და გაცხადებაზე საუბრობს როგორც გადარჩენის პირობაზე. ამიტომ რომაელთა მე-10 თავში სწორი და პატიოსანი თარგმანი წაიკითხება შემდეგნაირად, რადგან ყოველი ვინც უფლის სახელს მოუხმობს გადარჩება. ამიტომ არც კონტექსტი არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ ამ ადგილზე იეჰოვა გამოვიყენოთ. არც ჩვენამდე რომ მოღწეული რომელიმე ხელნაწერი გვაძლევს. კაცო, ერთი ხელნაწერი მაინც ყოფილიყო მოღწეული ჩვენამდე, რომ აქ იეჰოვა ეწეროს, ხო, მესმის, რომ აი ვიტყოდით, აი იმ ხელნაწერში წერია, მაგრამ როგორ შეიძლება ხელნაწერი არა გვაქვს, მკიცებულება არა გვაქვს, რომ იქ ეწერა და შენ ვარაუდისა და მკითხაობის დონეზე კონტექსტის საწინააღმდეგოდ ამ ადგილზე ამოიღებ უფალს, რაც პავლე მოციქულმა ღვთისმშთაგონებით ჩაწერა და ასე ვთქვათ, ბრუკლინელი 2 წელი ჰქონდათ ბიბლიის მთარგმნელებს განათლება მიიღებული, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა 10 წელიც რო ჰქონდათ განათლება, არანაირი მტკიცებულება მათ არ ჰქონდათ იმისათვის, რომ ამ ადგილზე ჩაეწერათ იეჰოვა. არასწორია. ეს ცხონების საქმე აქ სიკვდილზე, გადარჩენაზე და წარწმედაზე არის საუბარი და ამიტომ წმინდა წერილზე ესეთი მაიმუნობა, წმინდა წერილიდან ესეთი მაიმუნობა უბრალო საქმე არ არის. მადლობა ყურადღებისათვის, ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს და ვნახავთ, რომ იეჰოვას მოწმეთა ორგანიზაციის მიერ გამოცემულ ბიბლიაში არის არაერთი ადგილი, სადაც იეჰოვას გამოყენება კონტექსტთან შეუთავსებელია და დაუსაბუთებელია.